მოდი სტუმრები დაპატიჟოთ სტუდიაში გარემოს დაცვის ადმინისტრატორთან. კიდევ ერთხელ ამ ყველა ადამიანს ძალიან ეჩქარება, იმიტომ რომ ყველას ძალიან ბევრი სამუშაო აქვს. შემოგზანდით თუ შეიძლება. ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ იყავით ჩვენთან ეთერში და ჩვენ საუბრობდით მოსალოდნელ საფრთხეებზე 3000 წერტილზე და თბილისი რადგანაც არ მოიაზრებოდა ამ ყვარცუფების აშის ადგილად. რა ვითარებაა დღეს და რა გველის ბატონო რამას? არ მოიაზრებოდა, არ ვიცი ეს ინფორმაცია საიდან არის. თქვენ ჩვენთან იჯექით. თბილისში არაერთი ადგილი უბრალოდ ეს მეწყერების გეოლოგიის კუთხე ჩვენ არ ვარ გეოლოგები, ჩვენ მეტეოროლოგები, ჰიდროლოგები და მეწყერს ბევრი სხვადასხვა მიზეზი აქვს, მაგრამ მათ შორის ხშირად მისი მაპროვოცირებელი არის ხოლმე მეტეოროლოგიური მოვლენა. კერძოდ ნალექები, როცა უხვი ნალექი მოდის. ფაქტურად ყოველდღე წვიმს თბილისში, ბოლოთვია. არც ერთი საღამო არ ყოფილა, რომ უხვი ნალექი არ მოდიოდეს ქალაქში. უკვე თითქმის ორი კვირაა, თითქმის ყოველდღურად ვიძლევით გაფრთხილებებს შესაძლებლობის შესახებ საქართველოს ტერიტორიაზე, განსაკუთრებით აღმოსავლეთ საქართველოში, დღის მეორე ნახევარში მუდმივად ნალექია. საშიში რუბლების განვითარების და აქედან გამოწვეული თავსხმა ნალექების, მართალია ეს ნალექები ატარებს ლოკალურ ხასიათს, იგივე ეს ძალიან დიდი უბედური შემთხვევა, რომელიც გუშინ წინ მოხდა, ლოკალური იყო პრინციპში წმინდა მეტეოროლოგიური თვალსაზრისით. ძალიანა თბილისიც კი არ იყო მოცული ძლიერი ნალექებით, მაგრამ შედეგები არის სავალალო. ეხა მეორე მხრივ ეს მისი ლოკალურობა ართულებს ჩვენს მდგომარეობას, იმიტომ რომ მისი პროგნოზირება მით უმეტეს 1-2-3 დღის წინ სწრებით დაფიქსირება ზუსტად სად შეიძლება ეს მოხდეს, ეს არის პრაქტიკულად შეუძლებელი. ანუ არც ერთი ტექნიკური საშუალება არ იძლევა. ვერანაირად ამის ესე იგი შედარებით ამას გარკვეულ სად შველის ეგრეთ წოდებული რადარული და რომელსაც ჩვენ დღემდე არ ვფლობთ, მაგრამ საბედნიეროდ სამეცნიერო საწარმო გაერთიანება დელტა იცით ალბათ, რომელმაც უკვე დაიწყეს სიტყვაზე ზემოქმედების სამუშაოები. კიდე ძალიან ბევრი კარგი რამ გაკეთდა უკვე, ვიცით. დიახ, ისინი ფლობენ ამ ტექნიკას, ძალიან კარგად თანამშრომლობთ და ამჟამად აი სულ რამდენიმე დღეში თვითონ არიან ძალიან მონდომებული, რომ სათანადო პროგრამული საშუალების მეშვეობით ჩვენს კონდეს წვდომა იგივე ინფორმაციასთან, რაც ჩვენ უფრო გაგვიმარტივებს ამ საქმეს. და არის პროგნოზი, კიდევ შეიძლება იყოს ასეთი დიდი რაოდენობით ნალექი მოვიდეს. გუშინ შეიძლება შეხება ხა ჩვენ პროგნოზს აგერ ბატონო მასმა აღნიშნა ჩვენ გაფრთხილებებს ვიძლევით, ეს არის იყო უბრალოდ წერტილოვანი გაფრთხილება, იმიტომ რომ ზუსტად კონკრეტულ ადგილას სად რა შესაძლებელი იყო მომხდარიყო ამის პრაქტიკულად შეუძლებელია ამის პროგნოზირება. არც ერთ ევროპულ საიტებზეც რომ ნახოთ არავის პროგნოზი შეგმიცემული არ ქონდა, თუმცა ჩვენ გაფრთხილება ქონდა გაცემული რომ მოსალოდნელია უნდ კონკრეტულად წერტილი არ ქონდა მითითებული სამი. მაგრამ იყო საუბარი რომ მოსალოდნელია წვიმა. თუმცა რა თქმა უნდა, თუმცა ეს პროგნოზი რა თქმა უნდა გამართლდა, საკმაოდ დიდი ნალექი მოვიდა ჩვენ. არ წვიმა ჩაოლებრივია და რატო გაფრთხილეთ, ანუ იცოდით რომ ცოტა ტროპიკული არა ძალიან დიდი ნალექი, ასეთ რაოდენობის წვიმა მე არ მახსოვს რა ხანი. ძალიან დიდი რაოდენობა. ამ კლიუსში გამოიწვია პროვოცირება მოახდინა მეწყრული პროცესი, ის გააქტიურდა მეწყურ პროცესები. არ მარტო ერთ ადგილას იყო ჩვენი ქახალდაბაში, ოდესაც შევედით ოლზე ვიმყოფებოდით უშუალოდ გასულები, იქ ვნახეთ რომ ძალიან დიდი დაახლოებით ეს არის მილიონობით კუბომეტრამდე მიწის მასივი არის მოწყვეტილი და გარდა მაგ მეწყრისა სხვადასხვა ძველი მეწყრების კი არის გააქტიურებული. ანუ კიდევ არის საშიშროება რომ ჩამოვიდეს, საჭირო არის რომ თლიანად ჩატარდეს. დღეს არის ძალიან ბევრი მოსაზრება არის ყოველ საკ სხვადასხვა ვერსია, იქ შესაძლებელი იყო რომ მეწყრის შედეგად შეგუბებული იყო და გადაიქცა ეს ხეობა შეგუბებული იყო გამოიხეთქა და ერთიანად გამოიტანა. არის ვარაუდ იმის რომ ეს მხოლოდ დიდმა ნალექმა გამოიწვია უშუალოდ დონის აწევა, ადიდება და იქ უშუალოდ ქვევით სადაც თქვათ კოლექტორებია თუ გვირაბები იქვერ გაატარა. სხვადასხვა ვერსია არის, თუმცა სჭირდება ჩვენი სპეციალისტები. მაგრამ ჩემი აივნის წინ ვერ გაატარა წყალი გვირაბმა და ამიტომ მოხდა დიდი მასის გადმოცემა. მეც რა მაინტერესებს, ისევ არის მოსალოდნელი ეს ძალიან დიდი წვიმები. საუბარი არის ხოლმე მდინარე ვერეზე, მაგრამ თბილისში ჩამოედინება კიდევ დიღმის წყალი, რომელიც ასევე საშიში მდინარე არის, იმიტომ რომ ძალიან დიდდება და მოაქვს ხოლმე პერიოდულად. უნდა იყოს თუ არა დაუშვათ ეხლა მოსახლეობა მობილიზებული, რომ აი ამ პატარა მდინარეებზეც იყვნენ. გეტყვით, აი ხა პატარა მდინარეებს რაც შეეხება, ხო? ხოლმე ვერეს აუში მოხდა ეს დიდი ნალექი, იქ მოვიდა სხვაგან. მაგალითად ჩვენს მეტეოს ადგილზე, სადაც ვაშლიჯვრის მეტეოს ადგილზე დაფიქსირდა 59 მმ ნალექი დაფიქსირდა. აეროპორტმა საერთოდ სხვა მონაცემები მოგცა, დაახლოებით 3 მმ-მდე იყო. რამდენია ნორმა და 59 რამდენია უფრო? დიახ, რუბლები განვითარდა ძალიან უფრო კონტინენტური რუბლის ჩამოყალიბება და უზე მოწვენილთაზე გაჩნდა ბევრი წვიმა. კიდევ არის მოსალოდნელი ასეთი უხვი ნალექი ლოკალურად? ნუ ჩვენ ახლა ცალდებოდა ინფორმაცია რომ გველისო ძიმე დღეებია. ხოლოდან კლავ ველოდებით. დიახ.
ამინდის პირობების გამწვავებას, თუმცა ჯერჯერობით ჩანს ისე, რომ ის არ იქნება ისეთი მწვავე. თბილისში თუ საქართველოს მასშტაბით? მთელი საქართველოს მასშტაბით, მათ შორის თბილისში, ვარაუდობთ, რომ უფრო გვიან საღამოსკენ ალბათ იქნება ნალექი, შესაძლებელია ძლიერი, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ზუსტად ამის თქმა, თბილისში იქნება მცხეთაში, საგარეჯოში და ასე შემდეგ. ჩვენ ტერიტორიაზე კონკრეტული წერტილები ჩვენია. დღეს საღამოდან ხვალ დღის განმავლობაში ზეგაც შედარებით უფრო შერბილებულა და ის შემდეგ უკვე ამინდი გამოდის და უკვე დაგვრჩა. ანუ საშიშროება გვაქვს რეალურად 3-4 დღე. უახლოესი 3 დღე არის ცოტა ისეთი არა ისეთი ინტენსიური, ჯერჯერობით ასე ჩანს ბოლშევიკებში. იმდენი ინტენსიობის იქნება, რომ ხელი შეეშალოს და უშოთ აი აღდგენით სამუშაოებს, იმიტომ რომ ხა ბიჭები დამეთანხმებიან, აქ ძალიან დიდი მოცულობის სამუშაოებია შესასრულებელი. ქალაქი ფაქტიურად პარალიზებულია. მე 3 საათი მოვდიოდი დღეს. და მე ფაქტიურად დაემატა სხვაუბნები. მინარე თვალდი და ისევ ფაქტიურად ჩვენ მუშაობას საძიებო სამუშაოებს ვერ შევძლებთ. იმ ხალხის დაკარგული ხალხის გამოყვანას ვერ შევძლებთ ფიზიკურად. იმიტომ რომ სადღაც თავზეც უნდა იფიქრო და ის ხო იმათ ისე საფხეშია. თუმცა ნამდვილად კრისების მართვის საბჭო აქტიურად არის ჩართული და იქ წარმოდგენლები ყავთ იქ წვიმის მოსვლის შემთხვევაში დროულად გააფრთხილებენ და თავიდან რა თქმა უნდა რეგირება იქნება რომ დროულად თავიდან ავირიდოთ ანალოგიური ანუ ადამიანის ხორხზე არ აქვს საუბარი ბუნებრივი რა თქმა უნდა. სია ბანორამას მეწყერი ხوار გველოდება სადმე ესეც მითხარით კიდე ქალაქში სადმე რომ აი რამდენი ადგილი არის ბატონო მეწყერ საშიში წერტილების რაოდენობა ქვეყანაში 10-15 თბილისის პრინციპში ხო ჩვენ გვაქვს რაიმე ისეთი რომელიც დაუშვათ უკვე შეიძლება რომ ჩაითვალოს მეწყერ საშიში თუ ნალექები კიდევ ერთი კვირა გაგრძელდა მოკლედ ფაქტია რომ 3-4 დღე გვაქვს რაღაცნაირი ცოტა კრიზისული შეიძლება უბრალოდ ვიღოთ ფრთხილად და ამავე დროს ცოტა მშვიდად იმიტომ რომ თვითონ სინოპტიკური სიტუაცია არ ჩანს ესეთი მწვავე როგორიც იყო გასულ. ვაიმე, არ ვიცი, მე კიდევ ერთი მადლობა მინდა მაშველებს უთხრა, გუშინ ახალდაბაში ძალიან ბევრი ადამიანი იყო ბეთანიაში უბრალოდ რომლებიც ვერ ახერხებდნენ გამოსვლა და ძალიან დროულად ვეთფრენებით მოხდა მათი გადმო. ანუ ყველა მიმართულებით, ყველა სამსახური ძალიან კარგად მუშაობდა. პირველ რიგში დიადამატეთ კი გვაქვს რო. ესე იგი, აბსოლუტურად შინაგან საქმეთა სამინისტროს არის მართვის დეპარტამენტი მობილიზებულია აბსოლუტურად. გადასული ვართ 24 საათიან სამუშაო გრაფიკზე. ჩვენს გარდა მობილიზებული ადგილობრივი მუნიციპალიტეტი მერია აბსოლუტურად თითქმის უყოლა პოლიცია თავდაცვა აბსოლუტურად უყოლა არის ადგილზე მერთმა დაგვიფაროს და კიდევ მსგავსი რო განმეორდეს უკვე უფრო იმდენად მომზადებულები ვართ იმდენად მომზადებული დაუხდეთ რომ მოქალაქეებს მიმართავ რომ იმდენად შეგვიწყონ ხელი რომ ეხლა ზედმეტად ნუ გამოვა ანუ ზედმეტად ნუ გამოვა ამ დროს ქუჩაში იმ ტერიტორიას მოერიდოს ინტერესტეტორია გადაკეთდა ძალიან ხოთ კიდევ ერთხელ გამეორეთ გუში წნეთის ქუჩაზე სადაც ევაკუაცია გამოცხადა მოსახლეები არტოვებენ ბინას არტოვებენ აი სურვილი არა აქვთ ამის რომ ის ეუბნებიან რომ ეს ცირა საშიშია შეიძლება დაინგრეს მაგრამ აი იმ ადგილის დატოვება საკუთარი საკუთარი ყველას უჭირს იმდებიან რომ გაგიყვანთ იქ იცხოვრებ ნუ ქირით თუ რაღაცით დაგამოყოფილები იმიტომ რომ აქ ხო არ შეიძლება ცხოვრება მაგრამ ეს პროცესი მიდის ყოველთვის ასე იგივე მონქალაკეს მანქანიდან გადმოსვლა შეიძლება დაიხრჩოს ვეუბნები რომ გამ ისეთ სიტუაცია არა მანქანიდან არ გადაიხრჩოს ამიტომ ძალიან თქონდა რომ დაგემორჩილონ ამ დროს ხალხეც ვიხრით თქვენ ამდროს ძალიან დიდი მადლობა ბატონი ჰამრა ჯამერაშვილი დავით ოგბაიძე მიხეილ აბესაძე დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა ბიჭო ბატონი რამა ჭითანავა ირაკლი მეგრელა დიდი მადლობა მე დიდი იმედი მაქვს რომ სამ დღეს გადავატარებთ ამ წვიმას არაფერი უარესი არ მოხდება 22 ადამიანი ნაპოვნი იქნება და რა შეეხება ზოოპარკს ცხოველებს რომელზეც ძალიან ბევრ საუბრობთ ნანიკო გაგშლი სპეციალური გამოშვება ამ ქრონიკის ნამდვილად პირველ საათზე ამაზე ბერები საუბრებთ ცხოველებზე ანუ დიდი მადლობა დიდი მადლობა